Kürecavat Washington, Kürecavat Elgar, Tokyo, Brussels, Afrika, Elgar Chavan, Ovon da Ushvelos, Chuen Sohums, Chuen Sinvals, Ovon da Chueni Bentruli Sakartvelo Gamtliantes. Da ჩვენ რა სოხუმის და ფინალისტვის ყველგანაც არ ჩავიდე? Არც ეს გავაკეთოთ? Არასოდეს არ მოვეშვები ჩვენ ამას. Არასოდეს არ იქნება ფიქრი, ფიქრის გაფიქრებაც არ იქნება იმისა, რომ დავქნათ, დაგვართვა ძლიერმა სახელმწიფომ, დაგვართვა ძლიერმა ქვეყანამ, დავქნათ, ვერაფერსაც ვერ შვებით. Აი ეს არის სრულად გაუგებარი, უზნეო. პირდაპირ ვთქვა, ეს არის მოღალატეობრივი აზრი და პოზიცია, რომელსაც ჩვენ პატრიოტები არასოდეს არ გავიზიარებთ. ისიარა ზოგმა ბერდულმა პოლიტიკოსმა მოსკოვში გადაწავიდნენ. Რა თქვია, მოსკოვში მიდიან უნდა სისხლის სამართლის დამნაშავე გამოაცხადოთ ესენიო. რა წარმოიდგინეთ, რა დღემდე მივიდა საქართველო? საქართველოში მოღვაწეობს ხალხი, რომელსაც მართლა მიაჩნია თამაშობენ, მე არ ვიცი. ის ხალხი, ვინც ჩადის ყველგან, რათა ქვეყანა გაამთლიონოს, არ ცხადებს სისხლის სამართლის დამნაშავეობა და კანონის შემოღება უნდა და შემოდგომაზე, სესიაზე არ კანონსო ჩვენ შემოვიტანთო. წარმოიდგინეთ, წარმოიდგინეთ რა დღეში ვარ, რა დღეშია ჩვენი ქვეყანა. ჩვენ მივდივართ მოსკოვში, პირველი ჩვენი სიტყვა მული იქნება სოხუმი, იქნება ცხინვალი. პირველი ჩვენი სიტყვა მული იქნება ის, რომ ჩვენ არასოდეს არ დავანებებთ ჩვენ სოხუმს და ცხინვალს. არავის არასოდეს, არავის არასოდეს. გამოსახსნელი გვარ, დასაბრუნებელი გვარ, ძიმე შრომა ეს ქავწლივი, მაგრამ რას დავიშურებ? ამ არც არაფერს. თქვიაც დათავართ, რომ გავიზიარო და შევხვდე უშიშრად. ძალიან ცუდი მდგომარეობა აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონში. ჩვენ არ აქვს დრო, ჩვენ კატასტროფულად, ჩვენ ტრაგიკულად კარგავთ დროს. ჩვენ ვერავის ვერ დაველოდებით, ჩვენ ვერაფერს ვერ დაველოდებით. მე ნეშინია, მე ფარდას, მაგრამ ჩვენ ყავს რომელდე. ისეთი ტრაგიკული პროცესები მიმდინარეობს აფხაზეთში, რომ სასწრაფო შესაძლებელია უახლოეს დროს. სანამ ჩვენ სასწრაფო დაგვიმოქმედებთ, აფხაზეთი უკვე აფხაზეთი არც იქნება, არც იქნება. ჩვენ ამას არ დაუშვებთ არასოდეს. ჩავადინდეჯერ, რამდენჯერაც საჭირო იქნება. ამას არაფერი არ დაუნდება წინ. ძალიან მნიშვნელოვანი რა მინდა ეხლა თქვენ გითხრათ. მეძოლო ხალხო, პატრიოტ ხალხო, დაიჯერეთ, დავიჯეროთ ბოლოს და ბოლოს. აი უკვე 30 წელია მე პოლიტიკაში ვარ, ასე მოხდა ჩემ ცხოვრებაში. აი აქ რუსთაველზე დამდებარ 26 წლის ვიყავი მაშინ. დაიჯერეთ ჩვენს აქტივობაზე, ჩვენს ბრძოლაზე, ჩვენს ფიზიკურად აღდგომაზე, ჩვენს გამოსვლაზე, ჩვენს გაბრაზებაზე, ჩვენს პატრონობაზე. სოხუმის და ცხინვალის არის ძალიან და ძალიან ბევრი დაგუგილებული, მე ვიტყოდი, ეს არის გადამწყვეტი პატრონობა ჩვენი მიწა-წყლის, თქვენი გამოსვლა, თქვენი აქტიურობა, თქვენი გაბრაზება, თქვენი მოვლა. პატრონობა ვის როგორ შეუძლია? ოღონდღე ჩვენ უნდა ამით ვიყო დაკავებული და ჩვენ დაერი ქვეყანა როგორ ცხოვრობდეს, თქვენ ხომ იცით, თქვენ მაინც იცით, პატრიოტებმა და მებრძოლო ხალხო, ჩვენი ქვეყანა უნდა იღვიძებდეს და იძინებდეს.
je salu gvaru, tak upatron od vidovevu, sohus, čve salu gvaru, upatron od vidovevu, svinvals, a ja se onda ih vidim de starova, a se onda čoro de starova, a se onda mušao de starova, da srubli ja sakatelo, da mene divike čve, seriozo tis vas, mene da mi nasam čve, rom ragaca kamočta, aj ragaca teba, რომ დაიწრეს ფინული და მივდივარ ჩვენ და სტორ გზაზე დავდექით ბოლოს და ბოლოს. ჩვენ რო არ აღვარ, თვალ მივდივარ მოსკოვში, სულ წავალ, ყველგან და ძალიან საინტერესო შეფედები გველის, ზოგ შეფედრაზე შეიძლება საჯარო საუბარი, ზოგ ჯერ, ზოგ ვერ განუაცხადებ ჯერ, მაგრამ დაგვიჯერეთ, რომ ძალიან და ძალიან სერიოზული შეხვედრები და ძალიან სერიოზული საუბრები და დიალოგი გველი ჩვენ. ჩვენ ძოლას გაუმარჯოს, ჩვენ გამთლიანებულ საქართველოს გაუმარჯოს, ჩვენ თლიან საქართველოს გაუმარჯოს, ჩვენ ბედნიერ ქვეყანას გაუმარჯოს, ჩვენ ძოლას გაუმარჯოს, ძოლას გამართლიანებულ გაუმარჯოს. Gaxsenel qela vitsi ro ertat